სალამი, მე დრანგა ვარ. ეს არის ბიტანიკა შორტ, გადაცემა, სადაც კრიპტო სამყაროს მთავარ ამბებს მოკლედ და გასაგებად გიყვებთ. სატელიტური კომუნიკაციების მაგნატის შვილი და ინვესტორი ჩეის ერჯენი ფიქრობს, რომ კრიპტო ყოველთვის მხოლოდ მაშინ გახდება რეალური, როცა რთული აპების ნაცვლად ჩაშენდება იმ ტექნოლოგიებში, რომელსაც უკვე ვიყენებთ. მაგალითად, სმარტ ტელევიზორებში და მობილურ ქსელებში. მისი აზრით, დეფის მიღმა ყველაზე დიდი პოტენციალი მაშინ იქნება, თუ კრიპტო პირდაპირ ინტერნეტთან და კავშირგაბმულობასთან დაკავშირდება. ასე ის ყოველთვის ხელმისაწვდომი გახდება, მათ შორის ნაკლებად განვითარებულ რეგიონებშიც. ChatGPT-მ გაანალიზა ბაზრის მონაცემები და რამდენიმე ალტკოინი გამოარჩია, რომელსაც წლის ბოლომდე თეორიულად ზრდის ყველაზე მაღალი პოტენციალი აქვს. მაგალითად, RIP-მა შესაძლოა $10 მიაღწიოს, თუ რეგულაციები დასტაბილურდება და ETF-ების მოლოდინები გამართლდება. მეორე კოინი, რომელიც ChatGPT-მ დაასახელა, არის Pi Network. GPT ვარაუდობს, რომ ფართო გამოყენების შემთხვევაში ფასმა $50-საც შეიძლება მიაღწიოს. ხელოვნურმა ინტელექტმა, რა თქმა უნდა, არ დაიწყო მიმ კოინები და განაცხადა, რომ Doge-ც შეიძლება 4ჯერ გაიზარდოს და $1 მიუახლოვდეს, თუ მიმ კოინების ტალღა აღდგება. ეს ხო ბიტანიკა შორტ, გამოიწერეთ ჩვენი პეიჯი, რომ არ გამოგჩეს მთავარი მოკლედ.